ხო, მუშაობაც არა აუცილებელი, მარტო შუშა რო იყოს, მაინც ლამაზი იქნება. აა, ვაფშე არ იღებოდა ეს? მე რაც ვნახე იღება და მუშაობს კიდევაც, მაგრამ მარტო შუშა რო იყოს, მაინც ლამაზი იქნება და მაინც კარგი იქნება ჩემი აზრით. მოკლედ არ ვარ ჯერ ჩამოყალიბებული, რას გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ, არ გვაქვს ამხელა გამოცდილება ასეთ პროექტებზე და თქვენ თუ რამე იდეას შემოგთავაზებთ, შეგიძლიათ კომენტარებში დაგვიწეროთ, რომ ამ სტილში გავაკეთოთ, რაღაცები შემოგთავაზოთ და ჩვენ შეძლების დაგვარად გავითვალისწინებთ ასეთ აზრებს. და ძალიან გულით თუ გენდობებათ რომ პროექტში ჩაერთოთ, სხვათა შორის არც ამაზე არა ვართ დაუშვათ წინააღმდეგები, WhatsApp ჯგუფს გავაკეთებთ და იქ ყოველდღე რაღაც ფოტოებს და აპდეითებს ჩავყრით, თქვენ ადევნებთ თვალყური და თქვენი იდეები მოგვაწოდოთ. რა გითხრათ ეხლა მილიარდიან რაღაცეებს თუ არ მოითხოვთ, ადეკვატურობის ფარგლებში კიდე უფრო მეტსაც დაუშვათ, თუ რა თქმა უნდა ჯიბე მომცემ საშუალებას დავხარჯავთ, რომ კარგად გავაკეთოთ და ამ ლიმუზინს მერე ეხლა რა ქვია არ გამოვიყენებ ჩემი ცოლ-შვილის და იმების სატარებლად წინ და უკან, გამოვიყენებ ისევე თქვენთვის, მოკლედ გადავიღებთ კარგ ვიდეოებს, გათხოვებთაც თუ საჭირო არის, წაგიყვანთ მანკეტებს და მოკლედ გავერთობით რა, წმინდა ჩარითი საქმიანობისთვის გამოგვადგა.